მოგესალმებით ჰოროსკოპი G-ის მენას მაყურებას მე ასტროლოგი მიხეილ ცავერლი წარმოგიდგენთ უახლოესი ერთი კვირის ზოგად ასტროლოგიურ პროგნოზს საუბარია 13-19 ოქტომბრის შუალედში მიმდინარე ასტროლოგიურ პროგნოზზე როგორ იქნება ეს კვირა ზოდიაქოს ნიშანთათვის პირველ რიგში აღნიშნოთ რომ დედავიცა კვლავ ვარგულით ენერგო ველშია რაც ნიშნავს იმას რომ დაძაბულობა ისევ მაღალია გაუფრთხილდეთ უნდა ჯანმრთელობა სურთიათ გაგება შემცირებულია ამიტომ აქედან გამომდინარე კონფლიქტების წარმოქმნით და სხვა პრობლემების წარმოქმნით ტენდენცია კვლავ მაღალია ასევე აღნიშნოთ კიდევ ერთი მშვენი მოვლენა 14 ოქტომბრიდან უკვე 7 ნოემბრამდე ვენერა სიყვარულის ხელოვნების მმართველი პლანეტა გადაინაცვლებს სასწორი ზოდიაქოს ნიშანში სადაც მას ძალიან უყვარს ყოფნა ეს პერიოდი ხელს შეუწყობს სტაბილიზაციას ჰარმონიზაციას და ბალანსირებას პირადი სასიყვარულო ურთიერთობებისა პარტნიორული ბიზნეს საქმიანი კონტაქტებისა და სხვა შორის კარგი პერიოდია იმისთვის რომ ადამიანი ჩაერთოს პოეზიის ლიტერატურის ხელოვნების ფართო სპექტრში იურისპრუდენცია გაიფურჩქნება უფრო მეტად ერთ სიტყვით საკმაოდ კარგია ვენერას ადგილმდებარეობა ამ ზოდიაქოს ნიშანში ხელს უწყობს მათ შორის საქორწინო პერიპეტიებსაც რაც შეეხება სხვა მშვენ მოვლენებს სხვა შორის დიზაინი არქიტექტურა შეიძლება სამოდელო სფერო პარტნიორულ კოსმეტიკური სფეროც ამ პერიოდში განსაკუთრებით დაფინანსდეს გაიფურჩქნოს და უფრო მეტად წავიდეს წინ რაც შეეხება ახლა უკვე ცალკეულ ზოდიაქოს ნიშნებს დედამიწის უარყოფით ენერგოველი ყველასთვის იქნება თვალში საცემია და ვთქვათ ვერძი მაგათად არ უჩივის ამ პერიოდში ჯანმრთელობის მდგომარეობა ჯანმრთელობა მდგრადია ნიშანი აქტიური ენერგიული ინიციატივიანია ლიდერია ხელმძღვანელია გონებამახვილია კი ერთის მხრივ ეს ყველაფერი ძალიან კარგია და ხელს უწყობს რას ყველა გარკვეულწილად წინსვლას აი ეს გარკვეულწილად იდეების რეალიზაციასაც კი მაგრამ წყალქვეშა დინებები გარკვეულ სირთულეებს გვიქმნის მაგალითად რაში პარტნიორულ ურთიერთობებში აი ვერძის ურთიერთობა პარტნიორებთან გინდ სასიყვარულოსთან გინდ საქმე ბიზნეს პარტნიორებთან თხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას იმიტომ რომ საკონფლიქტო ტენდენციების წარმოქმნის ალბათობა მაღალია ურთიერთწინააღმდეგობის ტენდენცია მაღალია ერთობლივი პარტნიორული თანამშრომლობა მეტად სათუო და ამასთან ერთად აღმოჩნდეთ რომ შეიძლება აქ ეს დასრულდეს დაშორებითაც კი ან შეიძლება აღმოჩნდეთ ხარდაჭერის გარეშე პარტნიორული ხარდაჭერის წინაშე რაც ფინანსურ დანაკარგებთანაც შეიძლება იყოს თუ ეს ბიზნეს პარტნიორი ამასთან ერთად აღმოჩნდეთ რომ თქვენ მაინც არ მოგწონთ ის შედეგები რომელსაც იღებთ პარტნიორული ან კოლეგიალური თანამშრომლობიდან ეს შეიძლება გახდეს ასევე ერთ-ერთი მიზეზი კონფლიქტებისა და მაქსიმალურად სიფრთხილედ მართვით ყველა სახის მოლაპარაკებების ხელშეკრულებების დადების მიმართ და მოვერდოთ აქ ახალი პარტნიორული თანამშრომლობის ჩამოყალიბება სამშობლოს უფრო უკეთესი იქნება შემდეგი კვირის მეორე ნახევარი ყველას კარგი იქნება თქვენთვის 14-19 ოქტომბრის დღეები და ეს რიცხვები და არ ვარგა ასევე პერიოდი რომელიც 17 ოქტომბერს განეკუთვნება და საერთოდ ამ რიცხვთანაც ვიყოთ ცოტა ყურადღებით რაც შეეხება კუროს ზოდიაქოს ნიშნებადობებს ერგოტონუსი დაბალია ჯანმრთელობა არამდგრადია გაუფრთხილდეთ მაქსიმალურად თქვენს ჯანმრთელობას ნუ გადაიღლებით ამასთან ერთად იმდენი ბევრი საქმე იქნება სხვა შორის როგორ უნდა გადაიღოთ ესეც ცოტა ალბათ გასაკვირია მაგრამ თუ მოახერხებთ იმას ვარ გადაიღალოთ და ეს საქმეების შეასრულოთ იქნება ყველაზე იდეალური იმიტომ რომ უამრავი საქმე იქნება არ მარტო თქვენი არამედ მოგეხდება სხვებისთვის დახმარების გაწევა რაც ძალიან ბევრ დროს და ენერგიას წაიღებს ამასთან ერთად ესე იგი ეს ის პერიოდი რომ ვისაც ბიზნეს პარტნიორული ურთიერთობა საქმიანი პარტნიორული ურთიერთობა ეთქოს განსაკუთრებულ სიფრთხილეს იმიტომ რომ აქ შეიძლება სიტუაცია დაიწყოს მაგრამ აი პირადი სასიყვარულო ურთიერთობა პირიქით შეიძლება გაიფურჩქნოს და აი ეს იქნება ალბათ ყველაზე ნათელი მხარე ამ პერიოდისა სადაც პირადი ურთიერთობა შეიძლება იყოს მეტად და მეტად სასიკეთო თქვენთვის უფრო მეტად დამშვიდებელი ხოლო ბიზნეს პარტნიორულ ურთიერთობაში პირიქით დაძაბულობა მოიმატებს ფსიქოემოციური არასტაბილურობა ასეთი არასტაბილური პარტნიორული თანამშრომლობისგან შეიძლება უფრო მეტად გამწვავდეს ფინანსური კუთხითაც ვიყოთ ხილად არავით არის ზედმეტი ფინანსური ხარჯი თუმცა შეიძლება შვილებს საყოფაცხოვრებო პრობლემებსაც უკვე დააჭირდეს ეს ფინანსური ხარჯი თქვენი მხრიდან და ამისთვისაც უნდა ვიყოთ მზად ყველას კარგი იქნება თქვენთვის პერიოდი რომელიც უკავშირდება 13-18 ოქტომბრის შუალედს და არ ვარგად 15 ოქტომბრის დღე და ეს რიცხვიც რაც შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნებადობებს ბევრში მოიტანხმება ერგოტონუსს არ უჩივით ჯანმრთელობა მდგრადია ნიშანი აქტიური ენერგიული ინიციატივიანი შარმიანია გონებამახვილია ანუ დინამიური პერიოდია მაგრამ აი წყალქვეშა დინებები დედამიწის უარყოფით ენერგოველთან დაკავშირებით იჩენენ თავს მაგალითად შეიძლება პრობლემები წარმოიქმნას თქვენი გეგმების განხორციელების დროს და ყველაფერი ისე არ წავიდეს როგორც თქვენ ეს გსურთ ამასთან ერთად
ეს ის პერიოდი, რომელშიც ზოგიერთი სასკვალო ურთიერთობა შეიძლება ცუდად დასრულდეს. არსებულ ურთიერთობებში რაღაც ბზარი გაჩნდეს, ან დაძაბულობა შვილებთან შეიძლება პრობლემები წარმოექმნას, შემოქმედებითი კუთხით შეიძლება გაიყინოს თქვენი შემოქმედება, სახლში შორის საყოფაცხოვრებო პრობლემები გაფუძნდეს, სანტექნიკა, ელექტროტექნიკა, რასაც დაჭირდება დამატებითი დრო, ენერგია, ფული და ასე შემდგომ და შეიძლება მოგიხდეთ წინასწარ გამოსაზღვრელი ხარჯის გაღება, მოდი ასე ვთქვათ. მათ შორის არა მარტო საკუთარ ამჩილება პრობლემები შეექმნას ახლობლებს და აქაც შეიძლება თქვენი თანხები წავიდეს. აღნიშნოთ ის რომ მთლიანობაში პერიოდი კარგია ბიზნეს საქმიანობისათვის, ამიტომ თქვენი ბიზნეს გეგმებიც გარკვეულ რასკვლელია დივიდენდებს მოიტანენ, მაგრამ ხარჯი შეიძლება იყოს ორჯერ მეტი. შეიძლება კარგი კავშირები დაამყაროთ, რაც ამშვან იქნება შემდგომი მასშტაბით შორის განვითარებისათვის. და ყველას კარგია თქვენთვის 14-19 ოქტომბრის დღეები რიცხვები და არ ვარგა 17 ოქტომბრის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება კერჩხების ზოდიაქოს ნიშნულ რაოდენობას, აღნიშნოთ რომ ერგოტონუსი თქვენი დაბალია, ჯანმრთელობა არ ამგრადია, ამიტომ მეტად გამოიძინეთ, ცოტა მეტად დაასვენეთ ორგანიზმი, თუმცა პერიოდი ცუდი არ არის დაუშვათ ზომიერი კონტაქტებისთვის, შეხვედრებისთვის, მათ შორის მეგობრული კონტაქტებისთვის, ახლობლებთან ურთიერთობისათვის, ხანმოკლე მოგზაურობისათვის კი ეს კარგია, მაგრამ თვით რეალიზაციისათვის და თქვენი შემოქმედებითი და საქმიანი უნარების გამოსავლად პერიოდი ცოტა უფრო რთულია. და აქ ვამშვიდობთ, რომ კრიტიკის ქარცელში შეიძლება აღმოჩნდეთ თქვენ საპასუხო რეაქციებით გამოხვალთ მომენტალურად ემოციური არასტაბილურობის ფონზე და პრეტენზიულობას თქვენი მხრიდან მოიმატებს, რაც შეიძლება გახდეს დაძაბულობის მიზეზი. ეს ის პერიოდი, რომელშიც ასევე გავითვალისწინოთ, რომ გაღიზიანება სხვათა მხრიდან თქვენი მოქმედებისა ერთ-ორად მოიმატებს. და აღნიშნოთ, რომ რაც უფრო მეტად ინტუიციაზე დაყრდნობით, დიპლომატიურად იმოქმედოთ, მით უფრო მეტად მომგებიანი იქნება ეს პერიოდი თქვენთვის. თუმცა საყოფაცხოვრებო პრობლემებმა თქვენ შემთხვევაში შეიძლება იჩინოთ დრო და დრო თავი და ეს შეიძლება გახდეს გამოწვევი მიზეზი დამატებითი ხარჯებისა. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 13-18 ოქტომბრის დღეები და რიცხვები და არ ვარგათ 16 ოქტომბრის დღე და ეს რიცხვიც. რაც შეეხება იმპერატორთან ნიშანს ლომის ზოდიაქო ეგულისხმობა, პირველში მოითხოვოთ, რომ აქ ცოტა ფინანსურმა სირთულეებმა შეიძლება იჩინონ თავი, ცოტა შეიძლება დაიწყოს სიტუაცია მეგობრებთან, ნაცნობებთან მიმართებაში, სწავლაც კი ცოტა მძიმედ წავა და მიუხედავად იმისა, რომ ამ დროს ემოქოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია. მაგრამ აი ეს წყალქვეშა დინებები იჩენენ თავს. აქ ცოტა რთული იქნება ესეთ სტაბილიზაცია ურთიერთობებისა და კოლექტიური ძალისხმევა ნაკლებად წარმატებული იქნება. ამიტომ კარგი იქნება თუ ამ პერიოდში უფრო ინდივიდუალურ საქმეებზე გადაერთვებით და არა ჯგუფურ საქმეებში მიიღებთ მონაწილეობას. და აღნიშნოთ ისიც, რომ ამასთან ერთად მაქსიმალურად შეამცირეთ ესე იგი თქვენი დანახარჯი, იმიტომ რომ მეორე გასავალი გაცილებით მეტი იქნება შემოსავალს, რაც ფინანსურ სირთულეებს შექმნის და ამ მხრივ უღოთ ცოტა ყურადღებით. თუმცა კიდევ ერთი დეტალი, რომელიც იტყვის ყურადღებას, ფეიკების მაღალი ალბათობა. ამიტომ ნებისმიერ ინფორმაცია ვისგანაც არ უნდა მიიღოთ, ეცადეთ რომ გადაამოწმოთ. რაც შეეხება ქალწულის ზოდიაქოს ნიშნულ რაოდენობას, ერგოტონუსი დაბალია, ჯანმრთელობა არ ამგრადია, შეიძლება ადვილად გაცივდეთ, გადაიყელოთ, ამიტომ უყურეთ ამ მხრივ ცოტა ყურადღებით და ფრთხილად და თვით რეალიზაციის კუთხითაც კი ცოტა რთულდება სიტუაცია. ახალი პროექტები შეიძლება კორექტირების წინაშე დადგეს და ამას ბევრი დრო დაჭირდეს. ამასთან ერთად აღნიშნოთ, რომ თქვენ ამ შემთხვევაში ლომისგან განსხვავებით უფრო კარგად იმუშავებთ ჯგუფთან, კოლექტივთან ერთად. ამიტომ ჯობია კოლექტიური ერთობლივი თანამშრომლობა ამ პერიოდში ვიდრე ინდივიდუალური თქვენი საქმიანობა. და რაც მეტად დახმარებას გაგიწევენ კოლეგები, პარტნიორები, მით უკეთეს იქნება თქვენთვის, მაგრამ სიფრთხილე გმართვეთ პირად სასკვალო ურთიერთობებში. იმიტომ რომ აქ ხდებით ზედმეტად პრეტენზიული პარტნიორების მიმართ, თან ამასთან ერთად კრიტიკული, პირდაპირ შუბში მეახლით რასაც ფიქრობ, ზოგჯერ სარკასტული გამოთქვევით, ერთი შეიძლება პარტნიორი გამოეყონა წონასწორობიდან და არასასწორელი კონფლიქტი შექმნათ. მოვერიდოთ ზედმეტ ფინანსურ ხარჯს, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ წინა თქვენი ნამოქმედარიდან და ადრეული პროექტებიდან შეიძლება გარკვეული ფინანსური დივიდენდებიც მიიღოთ. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 18 ოქტომბრის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგათ 16 ოქტომბრის დღე და შესაბამისად ეს რიცხვიც. რაც შეეხება ახლა უკვე სასწორი ზოდიაქოს ნიშნის რაოდენობას, თავარი ფავორიტი რასაკვირველია სასწორია, იმიტომ რომ მზე ახლა გადის სასწორი ზოდიაქოს ნიშანს. ამიტომ ერგოტონუსი მაღალია ეს ნიშანი, აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია, გარკვეულწილად შეუძლია ორგანიზატორული ნიჭის გამოვლენა, კარგი გონებამახვილობის გამოვლენა და შესაძლებლობა ერთ სიტყვით საკმაოდ მაღალია. მაგრამ გარკვეული წყალქვეშა დინებები რასაკვირველია აქაც იჩენენ თავს, ამიტომ გაუგებრობებმა დრო და დრო შეიძლება იჩინონ თავი.
პარტიორთა მხრიდან, ხელმძღვანელთა მხრიდან იგრძნობთ, რომ ისინი ცდილობენ შეზღუდონ თქვენი თავისუფალი მოქმედების ტენდენცია. კონკურენტული ბრძოლაც მოიმატებს და ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება იყოს მეტად დამოკიდებული ირგვლივ ადამიანებს. ამიტომ თქვენი ზოგიერთი გეგმა შეიძლება საერთოდ შეჩერდეს ან რადიკალურად შეიცვალოს. Ყველას კარგი იქნება თქვენთვის 15 ოქტომბრის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგად 13-17 ოქტომბრის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეიძლება მორიელის ზოდიაქოს ნიშნავადელობის ურთულესი პერიოდია თქვენთვის, შემდეგ კვირიდან უფრო მეტად გამოიდარებს თქვენს ცხოვრებაში, მაგრამ ეს კვირა გავიაროთ, რაც შეიძლება ფრთხილად, თორე ეს არის დაბადების წინა პერიოდი, ჯანმრთელობა ძალიან არამდგრადია, ამიტომ შეიძლება ადვილად გაცივდეთ, გადაიღალოთ ტრავმატული ტენდენციების ალბათობა მაღალია, აქ ფარული მტრეები, ჭორები, ინტრიგები, კონკრეტული ბრძოლა, მოშორნეები აქტიურებენ თქვენს საწინააღმდეგო მოქმედებას, თუ რაღაც ძველი ვალი გქონდათ, ვალდებულება, ამას ყველა ეხლა გაგახსენებთ სწორედ და ვნიშნოთ, რომ აქ შორის კრიტიკული ტენდენციები თქვენს მიმართ მოიმატებენ. ამიტომ უნდობლობა, როგორც თქვენი მხრიდან და სხვათა მხრიდან ეჩვიანობასთან ერთად ერთმანეთის მიმართ გაიზრდება, მაქსიმალურად მარდეთ კამაც, ნუაყვებით სხვა სახის პროვოკაციებს და შესაბამის დაშვების ალბათობაც მაღალი გაქვთ, ამიტომ იქნებით სულ სწრაფი მოქმედებისას და სიტყვიერი გამოთქმების დროს. აქ ჯობია ან მეტად დაისვენოთ, ავადური საქმეებით შემოიფარგლოთ, ან ძველი საქმე დაასრულოთ, ან წმინდა ადგილები მოინახულოთ. ეს კარგი იქნება თქვენთვის 13-17 ოქტომბრის დღეები რიცხვები და არ ვარგად 15 ოქტომბრის დღე და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეიძლება მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშნავადელებს ენერგოტონუსის შანი არ ურჩევი საკმაოდ აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანი, კომუნიკაბილურია, ნამდვილი ლიდერია, ორგანიზატორია, ხელმძღვანელია, კარგი ოპტიმიზმით ახსოვს, ამიტომ პერიოდი ხელსკოს გეგმების გახორციელებას, გარკვეულწილად კოლექტიურ ძალისხმევას, აქ შეიძლება საკუთარი ჯგუფის შექმნათ, ასე ვთქვათ, სამუშაო ჯგუფი, მაგრამ ამავდროულად გრძნობთ, რომ ირგვლივ ყოფი ადამიანები ძალიან დაძაბულები არიან და საერთო სიტუაცია ძალიან დაძაბულია, რაც კორექტივებს შეიტანს თქვენს გეგმებში. ამიტომ შეიძლება ცვლილებების წინაშე დადგეთ, იმიტომ რომ ცვლილებები შეიძლება საზოგადოებაში იყოს და მოითხოვოს თქვენი გეგმების ცვლილებები და ამშვათ ისიც, რომ ეს ის პერიოდი, როდესაც თქვენ გრძნობთ, რომ კონკრეტული ბრძოლა და მოშორნეების მოქმედება მატულობს თქვენს საწინააღმდეგოდ. ამიტომ მეტად თხილად იმოქმედეთ. პერიოდი ზოგადად ცუდი არ არის რეფორმებისა და სიახლეებისათვის, ოღონდ აქაც თუ იმოქმედებ ცოტა პრინციპით, შვიდჯერ გაზომ ერთხელ გაჭერი, თხილად იქნება უკეთესი და ინტერნეტში ფეიკების ალბათობა იქნება მაღალი. ამიტომ გადაამოწმოთ ნებისმიერ ინფორმაცია, რომელსაც აქ ნახავთ. ყველას კარგია თქვენთვის 16 ოქტომბრის დღე და ეს რიცხვი და არ ვარგად 13-18 ოქტომბრის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება უკვე თხისკა ზოდიაქოს ნიშნავადებლებს, აღნიშნოთ, რომ აქ ეს პერიოდი მნიშვნელოვანი მკუთხით, რომ ბიზნეს საქმიანობა, კარიერული საკითხები უფრო მეტად იჩენენ თავს, აქ მოიხდებათ კოლექტიურ და საზოგადოებრივ საქმეებშიც კი მონაწილეობის მიღება, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ არ უნდა გადაიღალოთ. ენერგოტონუსი აქ ჯანმრთელობა არამდგრადია. ამასთან ერთად სხვა სახის წინაღობები კოლეგებთან, კონფლიქტები ხელმძღვანელებთან დრო და დრო იჩენენ თავს, მეტომეტად თუ იქნებით ძალიან ხისტი და ჯიუტი. ამავდროულად აღნიშნოთ, რომ აქ ეს ის პერიოდი, როდესაც ახლობლებთანაც კი შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში წარავექნას ერთულება, ეცადეთ, რომ თქვენი სიტყვა და საქმე ერთმანეთს არ ეწინააღმდეგებოდეს, ამიტომ მოიხდება ზოგიერთი გეგმის შეცვლა. და ამავდროულად აღნიშნოთ, რომ ეს ის პერიოდი, რომელსაც მოიხდება ზოგიერთი ძველი საქმის დასრულება, ან ზოგიერთი გადაუწყვეტი ძველი პრობლემის გადაწყვეტა უფრო მეტად. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 17 ოქტომბრის დღე და რიცხვი და არ ვარგად 14-19 ოქტომბრის დღეები და ეს რიცხვებიც. რაც შეიძლება მერწყული ზოდიაქოს ნიშნავადებლებს, საინტერესო პერიოდი ოღონდ რთული. ენერგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია, ნიშანი აქტიური, ენერგიული, ინიციატივიანია, კომუნიკაბილურია, ბრწყინვალე გონების მატარებელია და სხვა შორის ცუდი არ არის პერიოდი მოგზაურობის კუთხით. შეიძლება ახალი იდეები წარმოიჩინოს, ახალი პროექტები, ახალი მიზნები, კი ბატონო, მაგრამ მათი რეალიზაცია არაერთ სირთულეს გადააწყდება. პროფესიონალურ სფეროში მაგალითად შეიძლება საერთოდ გაიყინოთ, რომ თქვენ გაიჭედოს ეს პროფესიონალური წინსვლის პერსპექტივა, სხვა ცვლილებების ტენდენცია მოიმატებს და საქმეებში შეიძლება ცოტა ქაოსმა დაისადგუროს, შეიძლება ესე ვთქვათ. მოდი ასე ვთქვათ, ამიტომ მიღება შესაბამისი შედეგების ექნება საკმაოდ რთული. და აქედან გამომდინარე აღნიშნოთ, რომ მოგზაურობის დროსაც ცოტა მეტი ყურადღება გმართებთ, რათა ან ბარგი არ დაგიკარგოთ, ან სხვა სახის რაიმე სირთულეებმა არ ეჩინონ ამ კუთხით თავი. ყველას კარგი იქნება თქვენთვის 16 ოქტომბრის დღე და რიცხვი და არ ვარგად 13-18
19 ოქტომბრის დღეები და შესაბამისად ეს რიცხვებიც. რაც შეეხება თევზების ზოდიაქურ ნიშნით დავადევლებს რთული პერიოდი, ტოჯიათი ერგოტონუსია დაბალი, ჯანმრთელობა არ ამგრადებს, სიკვდილმოწმობა არასტაბილურობა მეტად იჩენს თავს. და ამასთან ერთად აღნიშნოთ, რომ მაგ კრიტიკის კარცელში შეიძლება აღმოჩნდეთ ურთიერთ გაიგებულიყო ადამიანებთან რადიკალურად მცირდება. პერიოდი რთულია მგზავრობა მოგზაურობისათვის, მათ შორის მივლინებისთვის განსაკუთრებით უცხოეთში. იმიტომ რომ აქ გაქვთ მაღალი ალბათობა როგორც სახლში, ასე უცხოეთში, რომ შეიძლება გადაეყაროთ მაგალითად არასწორად გაფორმებულ საბუთებს. ან ხელშეკრულებებს. ან შეიძლება საბუთი დაგეკარგოთ, რაც დამატებით, ასე ვთქვათ, თავსატეხს გაგიჩნდეთ. და ამასთან ერთად ამის მაღალი ალბათობა უნდა არ აუცილებლობა თავისთავად და ეს ის პერიოდია, რომ მსვლელობისას მაგალითად მეტი დრო გადაიტანეთ რაზე შემოქმედებით მუშაობაზე, მაგალითად შვილებთან ურთიერთობებზე, პედაგოგიურ მოღვაწეობაზე, სპორტულ ვარჯიშებზე. აი ეს გაცილებით უნდა დაგეხმარებათ იმაში, რომ უფრო გავამაგროთ ნერვულ სისტემა და უფრო მშვიდად გაიაროთ ეს პერიოდი. ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით მეგისურვებთ ბედნიერ კვირას ყველას, გემშვიდობებით, მომავალში ხვედრამდე.